მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სახის სტუმრებო, ტარო სახის გამომწერებო. თქვენი მოყვება ტარო სახლზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან? როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? მოდით ვნახოთ ამ. რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან? როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, როგორ ხედავს ამ სიტუაციას? და რომ თქვენთვის, პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს სიტუაცია? თქვენ ესე ხედავთ, ტარო. ეს არის სიტუაცია ადამიანის ცხოვრებაში, როცა არ იცის, როგორ მოიქცეს. სხვათაშორის აზრის მიმართულებით ზურგით გეხართ. თქვენ როგორც ეტყობა, დროებით დაშორებული ხართ ღმერთთან, ან კაი ხანი არ გაგხსენებიათ, არც ლოცვები, არც ტაძარი. და სამყაროც ასე გიწყობთ ხელს, შესაბამისად, რა თქმა უნდა. სიტუაცია არის ასეთი, ესე იგი, სიტუაცია თქვენს მიმართებაში. აბა ვნახოთ. აი ნახეთ. გზები. გზის გამო ესა ძიებაში ხართ, გამოსავალი უნდა მონახოთ, რომ რაღაც გამოხვიდეთ თქვენ ამ სიტუაციიდან. ძირითადი მიზნისაგან ხართ დაშორებული საკმაოდ. რაც გამოწვევთ, რაც არის თქვენი მიზანი, იმისგან ძალიან ხართ დაშორებული. აბა ვნახოთ. თქვენი მიზნის მიღწევა, პერსპექტივა. თქვენი მიზნის მიღწევის პერსპექტივა, როგორ ხედავს აბა ტარო ამას? დიდი ძალისხმევა დაგჭირდებათ, ჩემო კარგო, დიდი ძალისხმევა დაგჭირდებათ. ეს არის უკვე, რო იტყვენ, ბოლო. აი ეს ბოლო ვარიანტი, საშუალება გეძლევათ თქვენ, შანსი უბრალოდ, რომ თქვენ ან იქით, ან აქეთ, რო იტყვიან, მიაღწევთ აი ამ თქვენ დასახულ მიზანს. აბა ვნახოთ პერსპექტივა. რამდენად მიაღწევთ თქვენ ამ თქვენს დასახულ მიზანს? დასახულ მიზანს, ესე იგი, თქვენ ყველაფერზე წამსვლელი კი არა, და აი ყველაფერზე მზად ხართ, რომ ოღონდაც დასახულ მიზანს მიაღწიოთ. თუნდაც ეს ნაბიჯები ძალიან ისეთი საშიში იყოს თქვენთვის. ნახოთ აბა თვითონ ეს სიტუაცია რამდენად არის აი თქვენი, აი ხო შეიძლება რაღაც დასახულ მიზანს ადამიანი ეპოტინებოდეს და სულ არ არის ეს მისი, უნდა თუ არ უნდა, მაინც ამბობს, რომ არა ჩემია. მოდით ვნახოთ აბა რამდენად არის ეს სიტუაცია თქვენი. შეკითხვები მომდის სპონტანურად. რამდენად არის ეს სიტუაცია თქვენი? არის ეს სიტუაცია თქვენი? აქ გამოჩნდა ბრძოლა მამაკაცისთვის. ბრძოლა მამაკაცისთვის, ნამდვილად ღირს ამ პიროვნებისთვის ბრძოლა. აბა ვნახოთ, რამდენად გაქვთ პერსპექტივა ამ პიროვნებასთან. ხედავთ, როგორ განვითარდა მოვლენები. მივედით პიროვნებამდე. ჯერ არ ვიცოდი თუ პიროვნებაზე იყო საუბარი. ამიტომ მიყვარს ტარო. ესე იგი, მივედით და მივედით პიროვნებამდე. აი ნახეთ. ეხლა ვნახოთ ჩვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, შანსი. რა შანსი გაქვთ აბა ვნახოთ. მიუხედავად ძალიან ბევრი წინააღმდეგობისა, აი მოკლედ რა,
იმდენი შურიანი ადამიანი გყავთ, იმდენი ბოროტი ადამიანი გყავთ, იმდენი მოწინააღმდეგე გყავთ, რომ აი არ ვიცი და იგერიებთ ყველას და მინდა გითხრათ, რომ მაინც აღწევთ თქვენს ძალს, მაგრამ სტრესის და ნერვიულობის ფასად. სტრესის და ნერვიულობის ფასად. აბა ამ პიროვნების გრძნობები ვნახოთ ახლა თქვენს მიმართ. თქვენ კი იბრძვით მის სიგულისთვის, მაგრამ ამ პიროვნების გრძნობები ვნახოთ, აბა. ამ პიროვნების გრძნობები. ეს პიროვნება არის საკმაოდ ინტუიციური ადამიანი და იცით რა არის, სხვათაშორის ფიქრობს ამ სიტუაციაზე, როგორ მოიქცეს, რანაირად მოიქცეს. ეს ბოლომდე არ არის გახსნილი, ეს არკანი. მოდი ვნახოთ, აბა, რას ფიქრობს, გულში რა აქვს, აბა, ამ სიტუაციის მიმართ, ამ პიროვნებას. გულში რა აქვს ამ პიროვნებას? გულში ავხართ თქვენ და თქვენ მოგიაზრებთ ეს პიროვნება როგორც ოჯახის, აი როგორც ოჯახის ქალი, თავის ოჯახში. თქვენ მოიაზრებით მის გონებაში, მის სულში, მის გულში, როგორც ოჯახის ქალი. ასე რომ, იცით რა არის სიტუაცია, ესე იგი, რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან, ხო? საუბრობთ ამ სიტუაციაზე. როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? აი ასე ხედავს. აი ასე ხედავს ჩემო კარგო. სიტუაცია, რომელიც მიდის და მივყავართ პიროვნებამდე, თქვენ ამ პიროვნებაზე ფიქრობთ და ამ პიროვნებასთან გინდათ ურთიერთობის აწყობა. კი ბატონო, მისი სურვილიც არის, ჯერ არ არის, არ აქვს გადაწყვეტილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფიქრობს. თქვენ მოიაზრებით მის გვერდით. და ნახოთ, აბა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მიუხედავად იმისა, რომ ეს რაღაცა პრობლემებთან არის დაკავშირებული, დამაბრკოლებელ პრობლემებთან. და ამ ეტაპზე ცოტა არ იყოს, თქვენ გეჩვენებათ ეს ფანტაზიად, რაღაც მიუწვდომელია ეს. ესე გეჩვენებათ ყოველ შემთხვევაში და ვნახოთ, რამდენად რეალურია ეს თქვენი ოცნებები. რამდენად რეალურია, ჩემო კარგო? რეალურია. თქვენ თუ გადადგამთ თამამად ნაბიჯებს, ეს იქნება, ეს სიტუაცია იქნება თქვენი. თქვენი ინტერესებით იმუშავებს ეს სიტუაცია, რაზედაც საუბრობთ ჩვენ, რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან. იმოქმედეთ თამამად, გაბედულად და ნუ ფიქრობთ იმაზე, რომ ეს არ არის თქვენი და რაღაცა თქვენია ეს სიტუაცია და თითქმის უკვე ნახევარზე მეტი უკვე თქვენ გაკეთებული გაქვთ აი ამ ურთიერთობაში თუ ამ სიტუაციაში. თქვენ უკვე რაღაცა ჩადებული გაქვთ, აი რაღაც ისეთი მარცვალი, რომელიც უნდა აღმოცენდეს, ასე ვთქვათ. და აი ამ აღმოცენებას სჭირდება თქვენგან მეტი აქტივობა. არ მიატოვოთ შუაგზაში, მაგისი თქმა მინდა. ეს ერთი ვარიანტი. მოდით ნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან? როგორ ხედავს ამას ტარო? ამ სიტუაციას ტარო როგორ ხედავს? რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან? მოდით ნახოთ ჯერ როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას. როგორ ხედავს? ხო, სიტუაცია არის ასეთი, ძალიან ნელა მიმდინარე და ეს არის სავარაუდოდ, ესეც ეხება პირად ურთიერთობას, კონკრეტულ პიროვნებას, რომელთანაც ურთიერთობა სხვათაშორის არც ისეთი დიდი ხანი არ არის, რაც ასე ვთქვათ ჩამოინგრა აი ეს ურთიერთობა. ნახოთ, აბა, როგორ ხედავთ თქვენ. აი ნახეთ, თქვენ ასე ხედავთ. იმპერატრიცა, ძვირფასი ქალბატონი, კარგი შესახედი, მიმზიდველი, მომხიბვლელი, ეფექტური ამ ურთიერთობაში და თქვენ ამ სიტუაციაში. თქვენ ამ სიტუაციაში გამარჯვებული. გამოდიხართ გამარჯვებული, ჩემო კარგო. ნახოთ, აბა, კონკრეტული პიროვნება.
გადმოდგავს თუ არა ნაბიჯება, პერსპექტივა ვნახოთ კონკრეტული პიროვნებისგან ნაბიჯების გადმოდგმა. შეიძლება ითქვას, რომ ნაბიჯის გადმოდგმა, თუ გადმოდგა პიროვნებამ ნაბიჯი, ძალიან ისეთი აგრესიულად კი ჩანს, მაგრამ აბა ვნახოთ შემორიგების პერსპექტივა. შემორიგების პერსპექტივა, აი ნახეთ, შემორიგების პერსპექტივა ჩემოკარგო. ისე მშვენივრად შემოირიგებთ, რომ რა ვიცი, გადასარევად. გაუვლის ის წყენა. და ვნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Ну, რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცაები უნდა მოხდეს თქვენს ურთიერთობაში, იმიტომ რომ ეს არის ბოლო არკანი ამოვიდა. ბოლო არკანი ამის მერე, ესე იგი, რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა განახლება, რაღაცა ცვლილებების პერიოდია თქვენს ურთიერთობაში და აი ნახეთ, თქვენს წინაშე დგას შეყვარებული მამაკაცი. შეყვარებული, თქვენზე შეყვარებული მამაკაცი დგას. და ვნახოთ აბა რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ამ მამაკაცთან. რომანტიკული შეხვედრა, რომანტიკული ურთიერთობა, აი ესეთი ძალიან თბილი ურთიერთობა და ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია, მოკლედ, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია, რასაც თქვენ ელოდებით, რა მოლოდინი გაქვთ ამ სიტუაციიდან. Ам ситуациидан თქვენ გაქვთ молодინი იმისი, რომ თქვენ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან გამარჯვებული, ლიდერი ქალბატონი, აი ლიდერი ამ სიტუაციაში, თქვენ ხართ წამყვანი, აი აქ ამ სიტუაციაში. აბა ვნახოთ თვითონ სიტუაციას როგორ ხედავს და ამოვიდა კიდევაც, ნახეთ რა. აი შეყვარებულები ძალიან ისეთი და ნახეთ გამარჯვება, მოკლედ, რომანტიკულ ურთიერთობაში კონკრეტულ პიროვნებასთან და მინდა გაჩვენოთ ეს სამი არკანი. ეს სამი არკანი უნდა გაჩვენოთ, დასკრინეთ, შეინახეთ, მოკლედ, რას თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, თუ კონკრეტულ ადამიანზე ფიქრობთ, აი ეს დაგეხმარებათ კიდევ უფრო მეტად მასთან დაახლოებაში და მასთან ურთიერთობის განმტკიცებაში. აი სამი არკანი, პროგრამა ერთგვარი. დასკრინეთ, შეინახეთ და გამოგადგებათ თქვენ. ესე იგი, ჩვენ გავშალეთ ორი ვარიანტი, ორი ვარიანტად გავიშალეთ ტარო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან. სიტუაცია წარიმართება ძალიან კარგად ორივე ვარიანტში მშვიდობიანად, კარგად და როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას, დაინახა ასეთნაირად. შენივრად კარგად. მოდით ნახოთ ახლა ოშოძენ ტაროსაც. პირველი ვარიანტისთვის და მეორე ვარიანტისთვის ძალიან ისე მოკლედ როგორ ხედავს აი ამ სიტუაციას. პირველი ვარიანტისთვის. ჯერ ჩანს თქვენი დარდი. და მე ვითომ იცით რა არის, მე თითქოს მიყვებით რაღაც ისე ცხოვრების დინებას და აი ბეცახართ მინდობილი, როგორც იქნება ხომ არ შევაკლავ თავს რაღაც ესეთი რაღაცა არის, მაგრამ იცით რა, როგორ სიტუაცია, საბოლოო თქვენ ამოიღებთ ხმას აი ამ სიტუაციაში, ვიძახი, გამარჯვებული გამოდიხართ, მოკლედ ამ სიტუაციიდან გამარჯვებული გამოდიხართ. აი ნახეთ, თქვენს გადამწყვეტ სიტყვას იტყვით და რას მოგიტანთ ეს სიტუაცია. აი ნახეთ, ეს სიტუაცია მოგიტანთ შეიძლება ითქვას, აი თქვენს თავზე გამარჯვებას რაღაც. ეს არის მთავარი არკანი, ახალი ხედვა. რაღაცას დაინახავთ თქვენ ახალს ამ სიტუაციიდან. ბედნიერებაც ჩანს აქ, დიდი ბედნიერება და წარმატება და ახალი რაღაც, ახალი იწყება თქვენს ცხოვრებაში. ახალი ხედვა, ეს არის არკანი, ახალი ხედვა. ეს არის პირველი ვარიანტისთვის ოშოძენ ტაროსგან. თუ როგორ ხედავს ოშოძენ ტარო პირველი ვარიანტისთვის ამას სიტუაციებს. ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის და დავასრულოთ ასეთნაირად. რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან?
როგორ ხედავს წარო ამ სიტუაციას? მეორე ვარიანტისთვის, თქვენი მოლოდინი ამ სიტუაციიდან. თქვენი მოლოდინი არ არის მაინც და მაინც ისეთი პოზიტიური, ბევრს არაფერს არ ელოდებით ამ სიტუაციიდან, მაგრამ ყველაფერი არც ისე რთულად არ არის, როგორც თქვენ ფიქრობთ, იმიტომ რომ თუ გახსოვთ რაიდერში კარგი ინფორმაცია ამოვიდა. აი ნახეთ, იგივე ინფორმაცია ამოვიდა. ესე იგი, აქ თქვენი უნარების რაღაცა მობილიზება ხდება, მობილიზება, რომ არა, აი ამ სიტუაციაში თქვენ გამარჯვებული უნდა გამოხვიდეთ და გამოდიხართ კიდევაც გამარჯვებული. მიუხედავად დიდი სულიერი ტკივილისა, ბევრი კონფლიქტისა, თქვენ მაინც გამოდიხართ გამარჯვებული. აი ნახეთ, როგორი ლაღი ხართ, როგორი სუფთა ხართ, სულით სუფთა ადამიანი. თქვენ იმსახურებთ ყველაფერს კარგს. და როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას, ნახოთება? როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? ეს არის თქვენთვის, აი როგორც რაღაც მასწავლებელი, რაღაც გაკვეთილი, გესმით? აი რაღაც წარე და ტკბილი გაკვეთილი, რაღაც აი ესეთი, რომ თქვენ ერთდროულად წარე რაღაც გამოცდილებებს ესწავლობთ რაღაც ცხოვრებას, გესმით? მართალია, ეს ძალიან მგივნეული იყო ემოციურად, მაგრამ იმდენად კარგი ფინალი აქვს, რომ ღირს. აი აქაც ამოვიდა ახალი ხედვა. იმდენად კარგი ფინალი აქვს, რომ ღირს, რომ რაღაც განეიტრალდა თითქოს აი ეს რაღაცა მწარე წარსული. ღირს. აი ახალი ხედვა და ბედნიერება. აი ესეთი იყო ოშოძენ ტაროს პასუხი ამ მეორე ვარიანტზე. ხო, მოკლედ გაიშალა ორი დასტა თქვენთვის, ტარო რაიდერი და ოშოძენ ტარო. ასე თემაზე, რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან, როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას. პასუხი იყო პოზიტიური, დამაკმაყოფილებელი. და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება არის ამ ინფორმაციის სანაცვლოდ გამოხატულება, თქვენი მადლიერება, რაც მიიღეთ თქვენ ტაროდან, ერთი და მეორე ტაროდან. და აგრეთვე ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და რა ვიცი, რაც გინდათ დაარქვით. მაინც კარგია, ხო? მაინც კარგია. რაღაც მოვლენების პროგნოზს რომ ვიგებთ, მაინც რაღაცნაირად გვეხმარება ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.